Ladies and gentlemen, the current world and European champion for the men's under 90 kg category, representing Georgia, Luka Maisuradze. მოთმინა ცხოვრებაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მოითმინა და ბევრს მოიგებ. მაგრამ ხომ რაღაც ნიუანსების დაჭერა, რასაც შეუძლია რომ შენი ესეთი უარყოფით ემოციები გადაიტანოს დადებით ემოციებში და ეს გადამოხსნული მოთმინაში და რაღაცა უნდა მოითმინო, რაღაცას თავი უნდა დახარო და უცბად გამოდის ხოლმე მზე და უცბად იხსნება ხოლმე გზა. შვიდი რვა წლის ასაკში დავიწყე ძიუდოზე სიარული მამის დამსახურებით და მთლიანად ოჯახით და მთელი ჩემი ოჯახი იყო ჩართული ძიუდოზე, ჩემი ძმები, მამა ჩემი ყოფილი ძიუდოისტია და ნუ ამ ყველაფერმა განაპირობა რომ მეც შევსულიყავი ძიუდოზე. ძალიან მოწონს ეს სპორტი ბავშვობიდან. დარბაზში რომ შევდიოდი, ხარულით მივიდოდი ხოლმე, ეხლაც ესე ვარ, ერთი სული მაქვს როდის მივარ ჯიშებ, იმიტომ რომ იქიდან ვიცი რომ განასიამოვნებელი უნდა წამოვიდე, სასიამოვნო დაღლები უნდა წამოვიდე. ყველა ვარჯიშზე რაღაცას ვსწავლობ, ვითარდები, ჩემთვის ძიუდო ძალიან ბევრია და ძალიან მეტი რა, სპორტზე მეტია მართლა. იმიტომ რომ სიამოვნებას ვიღებ ძიუდოსთან. ესეთი მომენტი არ მქონია რაღაც წამეგოს და პირიქით უფრო მაძლიერებს იწაკება, უფრო ძლიერს ხდის და შემდეგ შეჯიბზე უფრო ძლიერი და მოტივირებული გავდივარ. ძიუდო მართლა მარტო სპორტი არ არის, ძიუდო არის ფილოსოფია და ნუ იმიტომ გიყვარდება და იწამლები ძიუდოთი, რომ ნუ ძალიან დიდი პატივისცემა გამოიხატება შენი მეტოქის მიმართ, უფროსების მიმართ, წრელის მიმართ და ნუ მოიგებს, წააგებ ერთმანეთს თავს უხრი, ერთმანეთს ესალმები, ერთმანეთს გამარჯვებას ულოცავ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ნუ ცხოვრებისეულია მართლა, რომ ძალიან დიდ პატივისცემას გამოხატავს ძიუდოისტი ყოველთვის და ეს ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომაც შემიყვარდა ძიუდო და ამიტომაც მივალიე და მივალებ კიდე ჩემი მთელ ცხოვრებას და ნუ ეს პრინციპები არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მართლა მარტო გამარჯვება არ არის, იმის იქით ძალიან ბევრი რამეა რაც ცხოვრებას გასწავლის და გაყალიბებს ადამიანად რა და ეს ჩემთვის ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ძიუდოს, იმიტომ რომ ჩემ მე ძალიან ბევრი რამე დამანახა და მასწავლა ცხოვრებისეულად და გამზარდა. ლუკა ძალიან ძლიერია, გამორჩეულია ფაქტობრივად მსგავსი ფიზიკური მონაცემების სპორტსმენი 90 კილოგრამში. არ მეგულება, არ მეგულება ადამიანი, რომელიც შეიძლება ლუკასავით შრომობდეს, მაგრამ ლუკაზე მეტად ვინმე შრომობდეს, არ მეგულება. ტატამზე დგომა, თვითონ პროცესი, შეჯიბრებები და თვითონ ძიუდო ადამიანს სიამოვნებას გვრიდეს. თითოეულ ადამიანი მეგულება მე ძიუდოში, ლუკას მსგავსი. ცხოთაშორის ერთ-ერთი პირველია საქართველოში. ლუკა მაისურაძე, რომელმაც ნაგენოკატას გამოცდა ჩააბარა. ეს ნაგენოკატა არის საფუძვლიანი თეორიული და პრაქტიკული ცოდნა ძიუდოს. ეს ძალიან სიღრმისეულად ძიუდოს მცოდნე ადამიანები მიიციან. და აქედან გამომდინარე, ჩვენ პროფესიონალიზმთან გვაქვს საქმე და პროფესიონალთან გვაქვს კონკრეტული საქმე, რომელსაც ლუკა მაისურაძე ქვია. არ შეიძლება ცუდი ადამიანი ისე იღიმოდეს, როგორც ლუკა მაისურაძე იღიმება და ვფიქრობ, რომ ის ფაქტი, როგორც ლუკა იღიმება და გულწრფელი ღიმილი ბიჭს 24 საათის განმავლობაში სახეზე რომელიც აქვს, არ შეიძლება რომ არ მეტყველებდეს მის კეთილშობილებაზე, მის აღზრდილობაზე, მის კეთილშობილობაზე. აი ძალიან დიდი ადამიანია. აი როგორ გითხრათ, აი ფაქტი, რითაც შემიძლია მე ლუკა მაისურაძე შევაფასო და გითხრათ, დააკვირდით მის ღიმილს და მიხვდებით ვინ არის ლუკა მაისურაძე. ადამიანს რაც შეეხება, არის ლუკა ძალიან სამართლიანი. ვერ იტანს ეს უსამართლო მიდგომას ყურავისთან და არის ძალიან თბილი. შეიძლება ნაკლებად გამოხატავს, მაგრამ ძალიან ძალიან თბილია, ძალიან მოსიყვარულეა. არ ეზარება ხალხთან ურთიერთობა, სიყვარულის გაცემა. აი ძალიან ძალიან უშუალოა, ძალიან ბუნებრივია, ძალიან უბრალოა. და აი ჩემი სურვილი, აი ოჯახის სურვილია, ესე ვთქვათ, ოჯახის სახელით რომ ვილაპარაკო, არის ის რომ იყოს რა თქმა უნდა ბოლომდე ისეთი რა მწერვალსაც არ უნდა მიაღწიო სპორტში, ბუნებრივი და ადამიანური, როგორიც იყო და ჯერჯერობით
რა ვიცი, ჩემი გადმოსახედი და არაფერი შეცვლილა ლუკაში. ისევ ისეთია, ისევ ის ლუკა, გიჟი გადარეული, საყვარელი, თბილი, ყურადღებიანი და უბრალო რა, ჩვეულებრივი. იუმორი სულ ჰქონდა ლუკას. ესეთი თავის დამახასიათებელი იუმორი. რაღაცა მომენტში ძალიან უნდა დაუკვირდე, რომ გაიგო ლუკას იუმორი. ხანდახან ეგეთი იუმორი წავს. მე პირადად და მთელი ოჯახი გაფრთხილებულები ვართ ლუკასგან, რომ არც ერთ კრიტიკულ კომენტარს არ ვუპასუხოთ და არ მივაქციოთ ყურადღება. აი მართლაც ხან ძალიან მიჭირს ისეთი დაუმსახურებელი რაღაც წამიკითხავს, რომ აი ძალიან წყენია, აი რაც ლუკას არც ეკადრება და არც დაუმსახურებია და აი სულ თავს ვაკონტროლებ, რომ არაფერი არ დავწერო, იმიტომ რომ ლუკამ რო ეს სადმე ნახოს, მე არ დამადგება კარგი დღე და ამიტომ ვცდილობ, რომ მეც არავის არ უპასუხო. ლუკასთვის ეს მართლა არ არის მნიშვნელოვანი, რასაც აი დაუმსახურებელი კრიტიკა, რასაც ქვია, თორე ალბათ არის თავისთვის აქვს რაღაცები მონიშნული, რასაც ყურადღებას აქცევს. ცელქი კი არა, უცელქესი იყო რა, აი რაღაც სასწაული ბავშვი იყო. და თავიდან დაინტერესებული იყო აბსოლუტურად ცხენებით რა. ერთი ცხენი მეუყიდე, მე მამაჩემმა უყიდა რა, პაპამისმა ორი ცხენი, სამი ცხენი გავდა. ხოლა ისე ეხვეწებოდი თუ რა, არ გინდა დაჯდები და გადმოვარდები და ისე და ძალიან მაგრად ჯირითობდა რა თავიდან. ეს ბავშვი იყო, უკვე 7 წლისა და 8 წლისა რო იყო, რაღაც სასწაულად ჯირითობდა ცხენები. თავიდან ვეტყობოდა, რომ ძალიან მაგარი სტილი ჰქონდა ჭიდაობის და მოხერხებული იყო და გამოდიოდა რა ყველაფერი. და ამ უფროსებთან სულ ჭიდაობა და სულ ჭყობი და სულ მაგათ გაშველებაში ვიყავი და ბოლოს მივედით იქამდე, მივედით, რომ ეს ძალიან გავახარე და მაგარი ბიჭია. იყო პერიოდები კიდე, ყველაზე დიდი სირთულე იყო გარდატეხის ასაკში და სადღაც 13-დან 17 წლამდე ძილით გაგუზება ეზარებოდ. სულ მაგაზე ვჩხუბობდი, სულ მაგაზე რომ ადექი ლუკა და ხან თხოვნით, ხან ჩხუბით, ხან ისე და როგორც იყო მივიყვანე რა, შევაყვანე თავიდან ბოლომდე პორტი, ჭიდაობა რასაც ქვია ზიუდო და ნუ რა თქმა უნდა ეხლა რომ ცოტა თავიდან მეთქი ისე შეყვარებული რომ მაგას მე აღარ დამიჯერებს და თავიდან ბოლომდე სარად. მე ვიდა იქამდე რა, მიზანდასახული ბიჭია. რაც ყველას გული გაახარა მშობლების, სახლობლების, მთელი საქართველოს, ხა ევროპა მოიგო, მსოფლიო მოიგო, მეორე იწვალა, მეორე იშრომა. გაგვახარა მაგრად. ასე რომ საერთო ჯამში გაიბიჭია. Him coming out there, you know, I mean, they both come out as great champions. He's going, what's he here? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, რომ აი ვიღაცას სრულიად უცხო ადამიანს ესე უყვარს, შენი შვილი, შენი ძმისშვილი, შენი შვილიშვილი. ახლა აი ერთხელ წავიკითხე კომენტარი, აი სრულიად უცხო ქალბატონი წერდა, ფოტო ჰქონდა სანთელი ენთო და წერდა, რომ აი ეს სანთელი არის ლუკასთვისო. აი რა ვიცი, როგორ შეიძლება ახლა არისო ძალიან მადლიერი, არ გიხაროთ ეს და უზომო მადლიერებას არ გამოხატავდი ამ ხალხის მიმართ, რომ რომელსაც აი შენი ოჯახის წევრი ისე უყვარს, ისე განიცდის, ისე ნერვიულობს როგორც შენ. შეიძლება ითქვას ესე. რა თქმა უნდა, ძალიან მადლობელი ვარ ასეთი ხალხის და ეს ხალხი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ლუკასთვის. ამ ხალხის სიყვარულის გამოხატვა და უნარი ახლა ბევრს არ შეუძლია. ჩემპიონის მამიდობა არის ძალიან სასიამოვნო, ძალიან საამაყო, სასიხარულო, საპასუხისგებლოც. აი არ ვიცი, ზოგადად მე ვერ ხვდები შვილებს და ძმისშვილებს და დისშვილებს შორის არის თუ არა განსხვავება. მე ვფიქრობ მხოლოდ პასუხისგებლობებია სხვაობა. ანუ ჩემთვის არ არის როგორ გითხრათ. ია ამაზე ახლობელია, არავინ არ არის. და ძალიან ძალიან საამაყოა ჩემთვის, ძალიან სასიხარულოა და ძალიან დიდი
სიამაყის და სიხარულის გრძნობაა ჩემში. აი, ენით აღუწერელი, უკიდეგანო, აი, არ ვიცი, ვერ აღვწერ და ვერ გამომთქვა ისეთი. უკვე ძალიან ცხელი პერიოდი იწყება. ოლიმპიადამ დარჩენილია სულ რაღაც ერთი წელი და ნახოთ, რა იქნება, როგორი იქნება. მე მზადდა ყველაფრისთვის, ბრძოლისთვის, კონკურენციისთვის, შეჯიბრებისთვის, ვარჯიშისთვის და ყველაფერს როგორ ჩვენებს. Thank you.